Es ჩავა ამ თემატიკით არ ვინა დაელაპეთ მამა ნატახტარი ეს უნდა გადავწერი რაცას ეს არქივი ალბათ არც აქვს როგორ შენდებოდა ნატახტარი მთელი ის არის მამა თქვენია ეს მამა რომ დედა ჩემს წაუწერა მაი გორდესი მაი ვარი თქო შალვა ხარ გადაიღები პარემე ეს არის დედა ჩემის მოგონების ციკლი აფერიალებო ცუდი სინახეეცით. არა, საკმარისია. არქეოლოგი. საკმარისია. ეს ასე არ გიჩემია დედა. ისეც კარგია. მადლობთ. ციხიდან გამოგზავნილი, არც ვაუთებ, არც ვრეცხავ. როგორც. თვითონ მომიკარგად. თვითონ მომიკარგა და იმას აქვს ჩემი კაბა. დედა ჩემის მოკარგული რა ქვია იმას? გურამს. იმას რაღაც გამოფენისთვის თხოვა და აღარ დამეკვირდა. ისე იგი ყოველთვის მძიმეა. ელაპარაკო იმაზე, რაც მთელი ცხოვრება თამგდებს უმძიმეს თვისთან. აი თითქოს 7 თვის ვიყავი, როდესაც არც мама მყავდა და არც დედა. და რა თქმა უნდა, სანამ დედა არ ჩამოვიდა, მე არავინ არ მეუბნებოდა, არავინ მიყვებოდა იმის შესახებ, რომ დედა მყავდა, мама მყავდა, მსდიდა ბებია და ბაბუა და დედის ძმა. პირველი ცოლის ორი შვილი მამიდან დაიტოვა, იზდიდა მათ და ესე თითქმის 7 წლამდე ამ გაუგებრობაში ვცხოვრობდი. მაგრამ მერე დედა დაბრუნდა. ხოდა როდესაც დედა დაბრუნდა, აი აქ უკვე შეიქმნა გარკვეული პრობლემები, პრობლემა. იმიტომ რომ მე ვერაფრით ვერ აღვითქავდი ამ ქალს, მამას, მაღალს, რომ ის იყო ჩემი ახლობელი ადამიანი. ის ჩემთვის უცხო ადამიანი იყო ოჯახში შემოსული და წარმოიდგინეთ, ესე იგი მე ალბათ ამას უფრო ადვილად ვიტანდი, მაგრამ ამა ხალხგაზრდა ქალისთვის ეს იყო წარმოუდგენელი ტრაგედია. რამდენ ხანს გაგრძელდა ეს თქვენი გაუცხოება? არც ისე დიდ ხანს, მაგრამ აი ეს მონაკვეთი ცხოვრების დედა ჩემის, რომელიც ჯერ იმ ტანჯვანს რაც გადაიტანა და მერე ასეთი გაუცხოება, ნუ წარმოიდგინეთ მისი მდგომარეობა. ну титранс полос сахели დაუძახე ვარა ხო და დღემდე ჩემთვის ვარა მეუხედავად იმისა რომ 27 მაისს შეუსრულდება 101 წელი მე დღესაც დედას ვეძახი ვარა ასე წობა იქიდან გამომყვა ну мамазе რა თქმა უნდა არავინ არაფერს არ მეუბნებოდა და რო წამოვიზარდე პირველად მე მახსოვს არა სახში რა თქმა უნდა ჩემი და ჩემი ძმა აი мама და ეს ყველაფერი იყო მაგრამ ჩემთვის უცხო იყო ეს გრძნობა იცით აი ესეთი შვილის გრძნობა მამა არისო ჩემთვის ის ადამიანი რომელიც აი ძალიან ახლობელი და მენატრებოდა და ეს გამურიცხული იყო ეტყობა თვითონ ბავშვის ფსიქოლოგიიდან გამომდინარე მაგრამ რო წამოვიზარდე იცით
მე მოხდი იმ ხალხთან ალბათ იმ გარემოში სადაც მამას იცნობდნენ. ჯერ ბევრი ხალხი იყო ცოცხალი, რომელიც მამას იცნობდნენ და რო იგებდნენ, რომ მე შალვაკი გურაძის ქალიშვილი ვარ, ესე იგი ისეთი აღფრთოვანება იყო, ისეთი სიყვარული, ისეთი მოფერების გრძნობა უჩნდებოდა ჩემს მიმართ, რომ მე უკვე მივხვდი, რომ მე იმ ადამიანის შვილი ვარ, რომელიც ასე უყვარდა აი მის ნაცნობებს თუ ახლობლებს. ადამიანს, მაგალითად ბატონ ლადო გუდიაშვილს, როდესაც გაიგო, რომ მე შალვას ქალიშვილი ვარ, ისე კარგად მახსოვს, შემოირტყა ხელები. დაუძახა მეუღლეს, ნინა, ნინა, მოდი აქ, მოდი აქ, იცი ვისი შვილია აქო? და აი ესეთი, იცით, გოგლა ლეონიძე, მამაჩემის თანაკლასელი იყო, და ეს ამ ხალხმა ისე გამიცოცხლა მამის მისი აი ესეთი ადამიანური პორტრეტი თუ რაღაცა, იცით, აი ამ გარემოცვამ ყველა მიგარნახა მე, რომ შენ ამ კაცის შვილი ხარ და შენ ეს კაცი უნდა გიყვარდეს და აქედან დაიწყო ჩემი ტრაგედია, რომ მე დავკარგე ასეთი პიროვნება, რომელიც ალბათ ჩემს გვერდში რო ყოფილიყო, მე უბედნიერესი ცხოვრება მექნებოდა, ბავშვობა და ახალგაზრდობა, და მივხვდი, როგორი ფრთამოტეხილი ვიყავი ალბათ. ეს იყო და ეს, მაგრამ გადის წლები, თითქოს ყველა ამბობს, რომ ტკივილი ნელდება, არ ნელდება. პირიქით, იცით, როდესაც ასაკში შედიხარ, ყველაფერს უფრო გაიაზრებ ისე, რომ ყველაფერი თურმე საშინელება ყოფილა და დღემდე ეს მომდევს. გასიზავ, ასე ყოფილა ამ კაცის ბედი. ყველაზე ტრაგიკული მომენტი იყო სულახლახაც. თავრობამ კანონი მიიღო რეაბილიტაციასთან დაკავშირებით, რაღაცა შეღავათების რაღაც. Ну, თხოვეს ცნობა. სახში მქონდა ცნობა, რომ мама გარდაიცვალა 42 წელს. არისო რითი საათ, ამაზე არაფერი მოლე არ იყო. ხო, და იქ რომ მივედი, მე მომცეს ცნობა და ვკითხულობ. 1937 წელს 29 სექტემბერს დახვრეტილი იყო. აი ეს იყო, იცით როგორი? აი ცუდად გავხდი, ეს ზარბილად ნათქვამია. ესე იგი, ისე ცუდად გავხდი, რომ მივიქცია ყურადღება. ხო, ხო. ეს ძალიან ისეთი მძიმე სურათი იყო, მაგრამ მეორეს ხორი ვიფიქრე, რომ არ ვიცოდი, როდის არის გარდაცვლილი. ეხლა მაინც ეკლესიაში მივალ, სანთელს დაუნთებ. და მამას საფლავი რო არისო, მამას ბიძა იყო უწმინდესი კალისტრატე ცინცაძე, ჩვენი კათალიკოს პატრიარქი, და დედას როდესაც შეეძლო მისვლა, მის საფლავთან მიდიოდა და მამას უნთებდა. აი ეს იყო და ეს. Ну, გავიკეთრო, мама 29 სექტემბერს უკვე ახალ იყო. ახლა რა შეეხება დედას? დედა მე ძალიან კარგად მახსოვს, ვახტანგ ბერიძე, მისი კურსელი. შევხვდა კიბეზე მუზეუმის. რომელ წელს? ეს მე ვარ ალბათ 122 წლის. გამაჩერა და მეკითხება: შენო მართლა ვარიაშ ქალიშვილი ხარო? მე ესე გახარებულმა კიბეთკი ბატონო ვახტანგ, ვარიაშ ქალიშვილი ვარ. ჩაიქნია ხელი და თქვა: აბსურს. რას ნიშნავს? ეს იმას ნიშნავდა, რომ დედა შენი ბევრად შენზე ლამაზი იყო და შენ
მართლა ლამაზი ქალი იყო ძალიან. დედამ დაამთავრა პოლიტექნიკური ინსტიტუტის არქიტექტურის გამხრით მიიღო განათლება. ვარვარა. დეკო არის მე ინტერესი. იგურაძეზე იყოს. იგურაძე. ხო და და მისი მშობლები ვინია? მისი მშობლები დედა დაიბადა პეტერბურგში. ბაბუა ჩემი სწავლობდა პოლიტექნიკურ ინსტიტუტში პეტერბურგში, იქ შეუკდა ბებია ჩემი შეირთო ცოლა და იქ გაჩნდა დედა ჩემი პეტერბურგში. მე ესე იგი მოხდა ეს 17 წელი და ესე არეულობა ისინი ისევ დაბრუნდნენ თბილისში. ბაბუა იყო ძალიან ცნობილი ინჟინერი, მე ვიცი რომ ცირკი შენობა და რუსთაველის თეატრი მისი ის იღებდა მონაწილეობას ამ შენობაში, 11 სართულიანი სახლი. ეს რაც მე ვიცი, რაც არ ვიცი. ძალიან ისეთი ცნობილი ინჟინერი იყო. დედა დაამთავრა თუ არა პოლიტექნიკური ინსტიტუტი, სამუშაოდ მიიღეს სტადიონის მშენებლობაზე და იმ არქიტექტორთა ჯგუფის წევრი იყო, ვინც აშენებდა ამ სტადიონს. იქ შეხვდა მამას. და მამას ოჯახი? მამას, ესე იგი, დედა, როგორც გითხარით, კვიდრი ბიძაშვილები იყვნენ, კალისტრატე, უძმიდესი ჩვენი კათალიკოს პატრიარქი კალისტრატე ცინცაძე, ბებია და კალისტრატე ერთ ოჯახში იზრდებოდნენ, განუყოფელი ოჯახი იყო ძმების. ბოლომდე ესე იგი ძალიან ისეთი ახლო ურთიერთობა ჰქონდა. ბაბუა იყო სემინარია დაამთავრა თბილისში და ასწავლიდა რუსულს გურიაში, სოფელში. ხო და მამა კიღურაძე გურულები არიან? გურულები არიან, ეს ციც ძალიან პატარა გვარია. და ძალიან საინტერესო გამოკვლევა ჰქონდა გრიტიშვილს, დავით გრიტიშვილს, ცნობილ ისტორიკოს. ის ამბობდა, რომ თქვენი გვარიო, თქვენო ლაზები ხართო. თქვენი გვარი კიღურიშიო. და მე ესე გურიაში რომ გადმოვიდე, უკვე კიღურაძეებად იწერებოდნენ. მამა დაამთავრა გიმნაზია თბილისში. მე დაამთავრა საინჟინრო ფაკულტეტი და უნივერსიტეტის ეკონომიკური. ორი ფაკულტეტი ჰქონდა მამას დამთავრებული და აი სწორედ სტადიონის მშენებლობის დროს შეხვდა დედას. რამდენადაც მე ვიცი, ძალიან უცბად მოხდა ეს შეუღლება. განსხვავება იყო, რა თქმა უნდა. მამა უფროსი იყო დედაზე 13 წლით. დედა იყო 23 წლის, რო გაყვა მას. აი ესეთი შექმნეს ოჯახი, თითქოს ყველაფერი კარგად იყო. მამა იყო შენის მართველი, ნახტახტარ შენის მშენებლობის უფროსი. მაგრამ, ნუ, მოვიდა ეს ალბათ სახსენებელი 27 წელი. და ინგრა ოჯახი. სადღა მოხდეთ? თბილისში დედა. სად რა ადგილას ხო? ფალიაშვილის ქუჩაზე. ესე იგი ეს იყო დაცარიელებული ადგილი ვაკე მაშინ, როდესაც მამამ აშენა აქ სახლი და მთელი ოჯახი ცხოვრობდით აქ. დედა დააპატიმრეს სამსახში. მამა აი თეთრი წყაროში ვისვენებდით, ეს ზაფხული იყო. ხო და რო ჩასვეს მანქანაში და წაიყვანეს, ძალიან წყნარად უთხრა ყველას, რომ გაუგებრობა და მალე მოვალო ეს გაუგებრობა. მე როგორც გავიგე, ყველა ასე მიდიოდა სახლიდან, უგეშინიათ გაუგებრობა და მალე დაბრუნდები, მაგრამ დაბრუნებული არა. დედა რამდენ ხანში დააპატიმრეს მამისთან? დედა დააპატიმრა ორ თვეში. და თქვენ იყავით 7 თვეს? მე ვიყავი უკვე 9 თვეს დედა რა დააპატიმრეს და ნუ ბებიამ და ბაბუამ. ეს დედის მშობლებმა. დედის მშობლებმა და ჩემ დას არ ყავდა და ძმას დედა გარდაცვლილი ყავდათ და
მამიდამ, რომელმაც ქსენია მამიდას მადოს ვეძახდით მას, სიყვარულით ულამაზესი ქალი იყო და მე ვფიქრობ, რომ შეწირა თავის ცხოვრება თავის ძმას. იმიტომ რომ არც გათხოვდა, გაუზარდა ეს შვილები, გაზარდა. მხოლოდ ეს უმახსოვს, რომ ამდა გვეუბნებოდა, მამის სახელი არ შეარცხვინოთ. მე მგონი არ შევარცხვინეთ. ელიკო იყო გემოტოლოგი, ექიმი, ჩემი ძმა იყო თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის კათედრის გამგე პროფესორი, გივი. Ну, мец асе ту исе მე მგონი არ შევარცხინე მამის სახელი. Да, ეხა დაუბრუნდეთ ისევე წლებს. აა, სახლში, იმავე სახლში დარჩით, ხო, საცხოვრებლად? Ара, ара. Да, სახლი და ეს შეასახლეს ვიღაცები. ეს კერძო სახლი იყო. კერძო სახლი იყო და მე ბებიასთან და ბაბუასთან ზემელზე ცნობილ სახლში ვიზრდებოდი. ეს სახლი ეკუთვნოდა ძალიან ცნობილ გენერალი იყო ლევან მელიქიშვილის, მის ქალიშვილს, სოფია ლევანოვნას, როგორც ამას მას ვეძახდით, რეზო თარხანმოურავის ბებიას, ცნობილი მხატვრის თუ გაგიგია. და როდესაც ჩვენები დაბრუნდნენ პეტერბურგიდან და რა თქმა უნდა მათ ბინაში უკვე შესახლებული იყო სხვები. ეს ბებია და ბაბუა. ბებია და ბაბუა, სოფი ლევანა, ესე იგი ბაბუშკა სონიჩკა, როგორც მე მას ვეძახდი, უთხრა ბებიას, რომ მოდი სასწრაფოდ და მე ორ ოთახს დაგითმობ შენ, იმიტომ რომ მაინც ვიღაცებს შემომისახლებენ და შენ ქუჩაში ხარ და ესე მოხდით. ეს იყო. ესე კი, ანუ მამის მშობლები და დედის მშობლები. მამის მშობლები სოფელში ცხოვრობდნენ. მამის მშობლები სოფელში. არაჩვეულებრივი მშობლები ყავდა მამას, ნეფიდორე ბებია იყო, ასეთი ძალიან გონიერი, ძალიან ძლიერი ქალი, რომელიც რა თქმა უნდა დილაიწყებოდა ტირილი და თანდებოდა ტირილით, იმიტომ ეს რაღაც განსაკუთრებულად უყვარდა ეტყობა ეს შვილი. და საოცრება მოხდა მის სახელზე დაყენებული ღვინო, რომ გახსნა ჯური, ამჟავებული გახდა, მე იქ ვიყავი და მან თქვა, ჩემი შვილი აღარა ცოცხალი, რაღაცა ეტყობა. თქვენ თქვით, რომ იცოდით, რომ მამა 42 წელში გარდაიცვალა. ასეთი ცნობა ოფიციალურად მოგვივიდა. ოფიციალურად მოგვივიდა. ოფიციალურად. ეხლა არქივიდან სულ სხვა მონაცემები. სულ სხვა მონაცემები ამოიღეს. ეხლა ისევ დაუბრუნდეთ დედათქვენის ისტორიას. რომ დააპატიმრეს, თქვათ, თუ არის თქვენთვის ცნობილი, ან თუ მოყოლია, სად იყოთ. ესე იგი, დააპატიმრეს და ორთაჭალის ციხეში, რა თქმა უნდა. იქ მიიყვანეს, სენაკში შეიყვანეს, სენაკია თუ რა არის, საშინელება იყო. კამერა. რამოდენიმე ქალი, მაგრამ რო შევედიო, დედა მიყვებოდა. ყველა ჩემი ნაცნობი და მეგობარი დამხვდა იმ, მე არ მოხვდი უცხო გარემოში. ესენი სულ ყველა ნაცნობები იყვნენ. დაკითხვაზე გაყავდათ როგორ წესი ღამე და ეკითხებოდნენ, სად დადიოდა თქვენი ქმარი, ვის ხვდებოდა, ვინ მოდიოდა თქვენს ოჯახში. ხო და დედამ თქვა, რომ ძალიან სასწრაფო რაღაცა მოაწერეთ ხელი ამ იმასო თქვენს დაკითხვასო და მეო მიჭირავს კალამიო და ჩუმებს მზივა. მოაწერეთ კიდე ყვირა თურმე და თურმე ის მოძრა. პეროს როგეცა. კალამი. კალამი მოძრა და დედა კარგად აუშალე ნერვები, ერთი 10 წუთი აი ესე მეჭირაო და უყურებდიო და მე ვკითხეო, რითი მოვაწერო. ნა ეს რა თქმა უნდა ეპიზოდია და სამი თვე იყვნენ ეს ქალები საქართველოში. საქართველოში და მე ღამე ეს თოვდაო, ისე კარგად მახსოვს, დედა მითხრა თოვდაო და ღია ქრუზავიკები თუ რა ქვია, საბარგო მანქანებზე
დასვეს ეს ქალები და წაიყვანეს კინიგზის სადგურისკენ, მაგრამ როგორ ჩანს გაჟონა ინფორმაცია. ამ ინფორმაციამ რომ ესენი გაყავდათ უკვე გადასახლებაში მიყავდათ. ხო და აქაიქო რამოდ შეჯგუფული ხალხი იდგაო და ისეთი ხელს კი არ ფიქნებდნენ, რომ ესე ხელაუწევრად გვანიშნებდნენ, რომ ვიციტოთ. ნუ მერე ტავარნი აქვს რო ეძახდნენ იმაში ჩასვეს, ალბათ საქონელი გადაყავდათ ადრე აი ვაგონებით. იმაში ჩაქსვესო და კარხანს მიდიოდნენ, ახლა ზუსტად არ მახსოვს რამდენი ხანი, მაგრამ ნუ არა ადამიანურ პირობებში, ნუ რაღაც საშინელება. ერთხელ ბუნტიც ატეხეს, იმიტომ რომ შემოიყვანეს უკრაინელი ქალი ძუძუმწოვარა ბავშვთან და დედას ძუძუ არ ჰქონდა და ბავშვი ეტყობა შიმშილით ხდებოდა და ნუ დავანგრიეთო ის ჩვენი ისე ყიროდითო ისეთი ამბავი იყო, მერე გადაიყვანეს ის ქალი და ნუ რა ბედი ეწიაო ჩვენ, რა თქმა უნდა, არ ვიცოდითო და გზათა გზაო ჩვენო წერილებს წერდითო და აი რომ მივახლოვდებოდით რაღაცა ესეთი პატარა სადგურთან, ჩვენ ყრიდით ამ წერილებს, რომ შეიძლება ვინმე აიღოს და ნუ შეიძლება ნორმალური ადამიანი მიხვდეს და ჩააგდო საფოსტო კუთში და რაღაცნაირად, მაგრამ მე მგონი არც ერთ წერილი ჩვენებს არ მიუღიათ. და სად გადაასახლეს? ეს იყო პირველი, იყო წიმიაკოვსკი ლაგერია. ეს ძალიან ძიმე ის იყო და მერე უკვე ყაზახეთში ორჯერ გამოუცვალეს. ნუ ეტაპები ეს საშინელება, მაგრამ დედა ამბობდა, რომ აი ეს ჩვენ რო ერთად ვიყავით, აი მართლა ბედი იყო, რომ საქართველოდან გასახლებული ქალები ყველა ერთად გადაასახლეს. ყველა ერთად მოხდა ერთ მაში ბანაკში თუ რაღაცა, ნუ მოკლედ ერთად იყვნენ და ძალიან შველოდნენ ეს იცნობდნენ ერთმანეთს, წერილს ერთი მიიღებდა, ესე იგი ყველა ერთად კითხულობდა, იგებდა ყველაფერს რაც აკეთებოდა და ეს რა თქმა უნდა მე არ დამავიწყდება დედა თამარა ბაგრატიონის მონაყოლი, რომ ეტაპით გადაყავდათ და დედა თამარა კოჭლობდა ფეხი, ცოტათ ის გივანი ფეხი ჰქონდა და დასვეს ცხენზე. დანარჩენი ქალები ყველა მიდიოდნენ ფეხით ფთოვლის საშინელება და დედაჩემს ეს არ ვთქვია, მე კი მომიყვა დედა, ვთქვა დედა შენიო ცუდად გახდა და დავარდაო, სუსტი იყო საერთოდ. ხო და ესე იგი ან მიატოვებდნენ ამ უდაბნოში, ან უნდა დაეხვრიტათ ადგილზე, იმიტომ რომ ავანტყოფი და მოსავლელი იქ გამორიცხული იყო. ხო და დედა თამარამ თქვა, რომ სასწრაფოდ ჩამოვხდი ცხენიდანო, როგორც იქნა ავიყვანეთო დედა შენიო, დავსვიო ცხენზეო, მე კიდეო ისე ჩამოვეკიდეო ცხენსო, იმიტომ რომ მткиო და ფეხიო და აი ასე მივედითო იმ ადგილას, სადაც მიყავდით. ის იყო საოცარი ქალი დედა თამარა ულამაზესი. თამარნასყედაშვილი მახსენდება, იდა ახვერდობა იყო ულამაზესი ქალი. რომელი ერთი და მე იცით, აი რო ჩამოვიდნენ, ჰქონდათ ურთიერთობა, ნუ გააგრძელეს. რა თქმა უნდა, წარმოვიდგინე. რა მაინტერესებს იქ, ვთქვათ, რა სამუშაოებს ასრულებს? იცით, ზოგი კერავდა. სამკერვალოები გახსნეს რაღაცა, მაგრამ დედა იყო ერთადერთი, ვისაც უმაღლესი განათლება ჰქონდა მიღებული. რა თქმა უნდა, იქ გაიგეს ესა და მას აძლევდნენ უფლებას გასულიყო ბანაკიდან და ვაშენებდიო საღორებს, აი რაღაცა ეს საქონლის საწარმოებს.
ხო და მე დედა თამარა ნასაიდაშვილი მიყვებოდა რომ დედაშენს რო გაუშვებდნენო ჩვენზე ბედნიერი არავინ არისო და რატო ესე იგი ჩვენ იმ დღესო იმ შავპურს არ ჭამდითო მთელი დღე ორ სანამ მარე არ მოვიდოდაო იმიტომ ყოველთვის ეცოდებოდათ იქ ცოდნა და აძლევდნენ სავას ვიცით და ნიორს და ესე იგი რომ მოვიდოდა ეს გახვეული ქონდა იმაში დადებდა და ძალიან წვრილად რომ 150 ქალზე წარმოვიდგინე რომ ყველა პატარა ნაჭერი სკებოდა ესე იგი ძალიან თხლა დაჭრიდნენ და ეს იყო ჩვენი ბედნიერება იმ დღესო რომ დედაშენი გადიოდაო ეს უკვე მე ყაზახეთში ეს იყო ყაზახეთში ეს უკვე ყაზახეთში უფრო ესეთი მკაცრი რეჟიმი იყო და აკეთობა უშვებდნენ იმიტომ რომ ცხენი დადიოდა და დედას ახსენდებოდა რომ ეს მოვლელი ცხენის მოვლელი მოვიდა და უთხრა ძეუშკა вы знаете это лошадь очень злая и она нас может сбросить ну дедам тоже рара მქონ უნდა მაინც დამშდარიყავი და წახსულიყავიო და ისე წამიყვანა ამ ცხენმა და ისე მომიყვანაო რომ ერთხელ არ განძრეულა ისე რომ მე ჩამოვარდილიყავი ან რაღაცა ისეთი საოცრება იყო ის კაციცო ისეთი გაკვირვებული იყო რომ როგორ ხო და ერთხელ მოხდა საშინელ ბურანში იქ საშინელი ისიცის და დღესაც აქ დედას ის მოყინული ლაქა ლოღაზე იმიტომ მოყინული იყო ხელებიც მოეყინა ესე მე რაღაცებს წაუსვეს რაღაცა მაგრამ აი ეს ლაქა სახეზე დარჩა რომელ წელს ჩამდაბრუნდა? ჩამდაბრუნდა 51-ში აი ესე აღარ მახსოვს ზუსტად ომის დროს დაბრუნდა და მას არ მისცეს უფლება ქალაქში ცხოვრების და მისი მეგობრები იყვნენ ქურდიანები აი ცნობილი ოჯახი რო იყო არქიტექტორები ესენი ის მათ საგარეჯოში სახლი ჰქონდათ ისეთი საგვარეულო სახლი და დედა იქ წაიყვანეს და დედა იქ ცხოვრობდა ერთი ორი წლის შემდეგ მე მგონი მისცეს უფლება ქალაქში ცხოვრების. და თქვენ დადიოდით საგარეჯოში თუ ჩამოდიოდით? ბებია, არა, თვითონ მაინც ეშინოდა რა თქმა უნდა და ბებია ბაბუას უყველა დადიოდნენ და გადასახლებაში წარმოიდგინეთ ბაბუა ჩავიდა. თან საინტერესო ისტორია იქნება დაწვრილებით მოყვეთ. აი დაწვრილებით ვერ მოყვები, იმიტომ რომ ისინი ვერ შეხვდნენ ერთმანეთს. ვერ შეხვდნენ, რა თქმა უნდა. ბიძა მისი ძმაც ჩამდა იქ. მაგრამ ეს იყო რომ გაიგეს რომ ცოცხალია. ესე იგი აი ის პერიოდია, როდესაც ოჯახში არიციან, ესე იგი იციან, არა წერილი როგორ ჩანს მოდიოდა, იმიტომ რომ ზუსტად იმისამართით ჩავიდა ბაბუაც ისა და აი სვიდანიას რო ეძახიან ეს ბაიმანი რუსულად ხმარობ ამ სიტყვას, იმიტომ რომ ეს ისე კარგად ჯდება იმ ბაიმანი ჩვენი სიტყვა ძალიან ისეთი ლირიკულია, თბილია და აი სვიდანია რო იწოდენ вам не положено свидание, вам положено свидание. Вам положено передача ეს ხო და სხვათა შორის აი ეს დამავიწყდა მომეყოლა რომ мама დედა და მისი მული ანუ мами და ჩემი მივიდნენ ციხეში ხო და მიუტანეს мамას საბანი და მე მგონი საცვლები და ნახეს მაგრამ დედა ამბობს რომ მე ვერ ვიცანიო ეს იყო სულ გათეთრებული აბსოლუტურად წვერი, წვერმოშვებული, გამხდარი, ჩემთვის უცხო ადამიანიო. ეს შეხვდა, ასეთი შეხვედრა იყო ამ ჩვენს ციხეში. და მე ისიც საოცარი რაღაცა იყო დედას. აი ხო რაღაცა იცოდა რომ აი არ დაბრუნდება. მე მგონი მაინც ელოდებოდა. ესე იგი
ძალიან ბევრი თაყვანის მცემელი ყავდა, ახლა მე რაღაც გამომაპარაკდა ვინმე. დედას არასოდეს არც უფიქრია, რომ ან სხვა ოჯახი შეექმნა, ან რაღაცა ეტყობა. დიდი სიყვარულით გაყვა ამ კაც ფაქტია. ხო და ბოლომდე დარჩა მისი ერთგული. რო ჩამოვიდა დედა, აი შემდეგ როგორ აწყო კარიერა? ნუ კარიერა, იცი, შველოდა, ის რომ უმაღლესი ჰქონდა და დიპლომი ჰქონდა. ესე იგი, მით უმეტეს არქიტექტორი, ინჟინერი და ეს ძალიან ისეთი პროფესია იყო. ყოველთვის მუშაობდა. ბოლოს, ესე იგი, ასეთი ორგანიზაცია იყო ენერგოსტროი. აი ესე ერქვა ხა. ენერგო სამშენებლო რაღაცა. დიდი ინსტიტუტი იყო და იქ არქიტექტორ და ჯგუფის ხელმძღვანელი იყო. მე არც ვიცოდი, დედა არის უხუცესი საქართველოს არქიტექტორთა კავშირის წევრი. და როდესაც შეუსრულდა 100 წელი, მე არც ვიცოდი, მოვიდა იმდენი ხალხი, მოვიდა იმდენი ეს თვითონ ამ ორგანიზაცია, რა თქმა უნდა, არქიტექტორთა კავშირის კავშირმა ჩადარა რაღაცები და აი იქ ითქვა ის, რაც მე არ ვიცოდი. სწორედ არ ვიცოდი ეს სტადიონი, არ ვიცოდი ორი თუ სამი სახლი ვაკეში საცხოვრებელი, არ ვიცოდი მისი დაპროექტებული, არ ვიცოდი რომელი სახლები. იცით რომელია? ერთი ვიცი, აი ეს ესეთი კოშკი რო აშენეს ვაკის პარკთან, ხო? აი იმის მოპირდაპირე მხარეს ოთხკუთხად რო დგასახლი, ეს დედას აშენებულია. ფალიაშვილზე შეგიძლიათ გადაიღოთ ის, აი ეს ცნობილი მცხობელი რო არის, ყველა რო ტორტებს ტიტულობს. ბელას, აი სადაც ბელას მაღაზია, ის სახლი დედა ჩემის დაპროექტებულია. ხო და ყველაზე დიდი პროექტი იყო გაგრაში სანატორიუმი და გაგრაში პიონერთა ბანაკი. ეს მე ვიცი, იმიტომ რომ ეს ხშირად დადიოდა და ისე სამეგრელოშიც აქ რაღაც აშენებული, მაგრამ მე უკვე არ ვიცი. და ეს აი ამ ეს ყველაფერი ჩამომითვალეს ამ არქიტექტორთა კავშირის თავმჯდომარემ, სწორედ იმან ჩამოთვალა. მოვიდნენ, ესე იგი, ხანშესული არქიტექტორები და ახალგაზრდები, ეს შეხვედრა მოუწყეს აქ მას. ტელევიზიაშიც იყო გადაცემა მამის შესახებ. Ну, ისე რომ, რა თქმა უნდა, როდესაც ფეხზე გეხარ, არასოდეს სულ ყოველთვის მუშაობდა. სამსახურს თავი დაანება მაშინ, როდესაც მე გამიჩნდა ქალიშვილი და გადაწყვიტა, რომ მე უნდა ვიმუშაო და მან მოუაროს თავი შვილიშვილს. და მოუარა ამ თავი შვილს. მოუარა დღემდე, ესე იგი, ეს მისი უსაყვარლესი შვილიშვილია. აი ესე დარჩა 26 წლის გოგო ქვილი. ასე სა დრამა ინტერესებს. აი მაშინ თუ ახლა თქვენ მოყევით ამ პოზიტიურ გამოცდილებაზე, ხო, ამ მამაზე რაც მოყევით და თუ გაგიგონიათ, აი ვთქვათ, ხალხის მტრის შვილი, აი რაღაც ეს ნეგატიური დამოკიდებული. საერთაშორისო, იცით, ამ შეკითხვას ყველა მისვას. აბა ვერ ვიტყვი, რომ მე ვიგრძელი ან სკოლაში, ან უმაღლესში. აა, ვერ, აი ცით, ადამიანების დამოკიდებულება იყო ისეთი პოზიტიური ყოველთვის ჩემს მიმართ, რომ არასოდეს, აი ხანდახან ვფიქრობ, მე თვითონ შეიძლება ვიღაცამ რაღაცა როდესმე არ მახსოვს, არ მახსოვს სითბოს გარდა, სიყვარულის გარდა და პირიქით, იცით, აი ასეთ ბავშვებს ჩვენ ერთად ძალიან მეგობრობდით. ჩემი მეგობრები იყო ოთარ ჯანიკო ლორთქიფანიძე, გუჯა ლორთქიფანიძეს ვაჟიშვილი, ცნობილი მსახიობის, რუსთაველის თეატრის. იყო არქიტექტორები ჟუკი და მისი ძმა ოლგერდი ქავთარაძეები.
ყველა და რა არის ძალიან საინტერესო. აი ეს ბავშვები თითქოს ხო უპატრონოები დარჩნენ ხო? ზოგი დედას ძიდა, ზოგი ბიძა, ზოგი უპატრონოთა სახლში იყო ხშირად მიბარებული. აი ვერავის ვერ ვიხსენებ, ვინც 10 და წესი არ გზას. ყველა ცდილობდა რაღაცნაირად აი თავისი მეუბით, თავისი ნიჭით, თუ თავისი დაემტკიცებია, რომ ისინი არიან ღირსნი იმ ადამიანების, ვინც მათ გვერდში არ არის. ყველა უნიჭიერესი და ყველა უწესიერესი, აი იშვიათად ეხლა რომ შეხვდები ასეთ ახალგაზრდებს. მერტო მაპატია, შეიძლება ვწდები. იცით კიდე რა მაინტერესებს, აი დედა თქვენი, ვთქვათ, სტალინის მიმართ, ამ ზოგადად ამ რეპრესიების მიმართ. აჰ, ეს ისეთი ტაბუ თემაა ჩვენს ოჯახში. მე ვგრძნობ, რომ ესე იგი, აი ტელევიზორშიც თუ რაღაცა მე ვცდილობ გამორთო. იმიტომ რომ ეს მისთვის არის, იცით, ტრაგედია, ეს ძალიან ისეთი გაცრეცილი სიტყვა. ეს არის რაღაცა, აი რაღაცა ქშეშდება ხალხი, იცით? და არასოდეს ხმას არ იღებს. მაგრამ რა თქმა უნდა, დამოკიდებულება ალბათ ერთგვაროვანია, როგორც ყველა ნორმალურ და მოაზროვნე ადამიანს. როგორ შეიძლება სხვანაირად? სხვანაირად იყოს ხო, თუმცა ხო იცით რა, მე ვიცი ნამდვილად, რომ ბრუნდებოდა ხალხი რეპრესიებიდან და მაინც ამბობდნენ, რომ თქვა. იცით რა, ეს მე მგონი უფრო ყოველთვის ვამბობ, რომ შიშის ფაქტორი არის საშინელება, იცით? აი აქამდის რაღაცნაირად, აი სულ ფიქრობდი, მთელი საქართველო გაასახლეს, ხო? ამ ახალგაზრდა ხალხს ხო ყავდა მშობლებიც, ბები, დები, ვინმე გამოვიდა? ვინმე პროტესტი განაცხადა? არა, შეშინებულები იჯდნენ და რას უცდიდნენ არ ვიცი. რაღაც სასწაულს ალბათ, რომ აი გაირკვევა და რაღაცა. აი ეს შიშის ფაქტორი, აი კიდან დაბრუნებულებს ალბათ ძალიან დამახასიათებელი ექნებოდა. მათ ეშინოდათ. ერთს ფიქრობდნენ, მეორეს ამბობდნენ. აი ეს არის და ეს არის კაცობრიობის ტრაგედია, მე რომ ვკითხოთ, იცით? ეხლა მე არქეოლოგი ვარ განათლებით, მაგრამ ნუ ეხლა ისტორიული სპარკული. ეს არის აი საუკუნეები და მოზდევს ამ ავიღოთ შუა საუკუნეები. რა ხდებოდა? შიში. ისე რომ აი ეს მომენტი მე რატომღაც არ მჯერა, რომ არა, შეიძლება იყო განმონაკლისი, რომელიც ასე ფიქრობდა, ეხლა ესე თავს ვერ დავდებ, მაგრამ ძირითადად ალბათ შიში იყო. ძირითადად შიში. აი ძქვი მე 800 წლის არის. კი. ესე იგი მარტო დედა გადარჩა. იცით რა დღეშია, ესე იგი სულ ხო რეკვები იყო, ეს ნინუკა ბაგრატიონი ურეკავს, ეს ურეკავს, ასათიანი რუსიკო, მისი მეგობრები, მისი ეს ეს ყველა წავიდა. და ეს არის, იცით რა, ეს ვაკუმში, აი არ იცის ვისთან კონტაქტი. იცით, მეგობრები არის ესეთი ფაქტორი ცხოვრებაში, სადაც უფრო გულახდილი ხარ და უფრო გულღია ხარ, ვიდრე შენ შინაურებთან. და აი ეს, ნუ ჯერ ხო სულ შეხვედრები და სულ რაღაცა ერთმანეთთან მისვლა, მოსვლა, მე რა თქმა უნდა ეს შეწყდა, მე იყო ტელეფონი. ესე იგი საათობით უყვებოდნენ ერთმანეთს რაღაცა, ესეც შეწყდა. და სულ ამბობს, რომ საშინელებაო, აი ესეთი რატო დამსაჯაო ერთამ, ახანდახან ამბობს კიდევაც, რომ ამდენხანს როგორ ვიცოცხლეო, გასაკვირიო, ჩემი მეგობრები რო აღარ არიანო. და ეს მეგობრობა იყო მართლა, აი მე პირადად ხანდახან მშურდა, იმიტომ რომ იცოდნენ, რომ აი რუსიკომ ასათიანი ყავდა მეგობარი, მან კარგად იცოდა და დედას უყვარს აი ეს.
ხოდა დედა რომ მასთან მიდიოდა, ის თავ მოგლეჯილი საფას განგოდა, შოულობდა პროდუქტებს და ახვედრებდა ამას და აი ასეთი და იგივე ჩვენს მიმართ. მე მახსოვს მიწიშვილი ასეთი პოეტი იყო, თამარ ბაგრატიონი იყო მისი მეუღლე, რომ მიგედი სამსახურში და მარინა მისი ქალიშვილი მე და მარინა ერთად მუშაობდი და დავჯექი და ეხ მარინა, ეხლა მარწყვის ტორპი, მაგრამ არ ვიცი, ნახევარ სიცოცხლეს მიცე. მიცე. ანუ მარინა გაქრა იმ დღეს, მეორე დღეს მოდის და მოდება. იცი რა, ო, დედაჩემმა თქვა რაღაცა საქმე მაქო მაგასთან და მოგზანდე შემთანო. Ну, вот когда деда Тамара мибарებს, თაფუთ მოგლეჯილი მივარდი, რას ხედავ მაგიდაზე დებს. უზარმაზარი მარწყვის ტორტი, რომელიც დედა Тамарам გამომიცა. მიცხეთ ეს არა ვიცი. Титра ეს ილამაზ მიწეშველის. ილამაზის დედა. და ილამაზის და არის ეს თქვენი. ილამაზის და ცოცხალი აღარ არის და სხვათა შორის აი ეს წიგნი დედა ჩემმა რო დაწერა. ეს ციგნიც გადავიღოთ. ეს არის მარინას დაჯინების. ეს ციგნი სხვათა შორის როგორ გითხრათ. ეს ციგნი ისე დაწერა, რომ მე ამის შესახებ არაფერი არ ვიცოდი. და ჩემი მეგობარია ჯოანშე რამირანაშვილი, შალვა ამირანაშვილის ვაჟი. ხო და დაიბარა დედა. და უთხრა, აი მე ეს ციგნი დავწერე. ბახოს ვეძახით მოფერებით. და ბახოს აი ეხერხებოდა ეს გამოცემები რაღაცეები და ბახომ ეს ციგნი ისე მოვიდა ჩემს სახლში, რომ მე ამ ციგნის არსებობა არ ვიცოდი. და ეს ბახო მოიტანა, ბახო გააფორმა და ესეთი წარწერაც გააკეთა, რომ ძალიან თბილი ესეთ ფილათი ცენებს დედა ჩემს როაი სტუდენტობის დროს და რა. რა საკის იყო რა დაწერა? 86 წლის მარინას, აი მარინა თითქმის ყოველდღე ურეკავდა და რაღაცა დაწერეთ კიდე, რაღაცა ხო უნდა დაარჩეს ჩვენ. აი მის თხოვნით, მარინას თხოვნით ეს ციგნი დაიწერა და მე იყო საოცარი, ხა ალბათ თქვენ ამას არ ჩართავთ, მაგრამ მე დამირეკეს და მითხრეს. შევარნაძემ დედას წერილი არ მიწერა, არ მოწერა. მეხარი არა, რავით არ წერილი არ მიგვიგე. მეორე დღეს რესპუბლიკაში და რუსული არმასოს რა ერქვა იმ გაზეთში გამოქვეყნდა. შევარნაძეს უზარმაზარი წერილი ამ წიგნთან დაკავშირებით. ეს რომელი წელია? 99. მაგრამ რაც თავარია მე არ თქვიცით. ამ წიგში დედამ გაიხსენა, რომ უწმინდესის კალისტრატე ცინცაძის ქალიშვილი ისე გაქრა, ქვრივი გოგო, ორი პატარა ბავშვი ყავდა, რომ მის კვალს დღემდე ჩვენ ვერ მივაკენით. და დაჭერილი იყო იმიტომ ნინაჩკა, რომ ელიავას მდივნად მუშაობდა. გერმანული ბრწყინვალე იცოდა და ну а бактериофагис ურთიერთობა გერმანიის მეცნიერებთან იყო ძალიან მჭიდრო და ალბათ ნინა მიიღო თავის მდივნად. აი ისე გაუქრეს ქალიშვილი ჩვენს უწმინდეს და უნეტარეს კატალიკოს პატრიარქს, რომ იმ ორი დარდი გაყვა, მე ვიცი ეს იყო мама ჩემი მითხა, რა თქმა უნდა, მისი ქალიშვილი ნინა. და რამდენადაც მე ვიცი, სტალინს ხო შეხვდა, გახსოვთ, ომის შემდეგ მიიწვია ფელატმა და კითხა. ეს უკვე მამედა ჩემების გამიცი, რომ აი ეს ჩემი ფიშვილი და ჩემი ქალიშვილის. პასუხი იყო ასეთი: ამაზე ნურაფერს ნუ კითხავთ. ეთყობა თავის ცოდვებს ინანიებდა, იმიტომ რომ საოცრება იყო, რატო და დაიბარა. ისე რომ აი ეს ნინას ტრაგედია, მე მგონი ის შვილები აღარ არიან ცოცხალი, მაგრამ რატი ამაღლობელია, მგონი რომ
ნათესავი. ისე ბევრი ნათესავები დარჩა თვითონ ციცაზეებს. დედა მეგობრობდა ერთ-ერთ ქალიშვილთან, ეკატერინესთან, კაცასთან, კაცას ეძახდა. იმასთან მეგობრობდა. თვარა ამაზე ქალი გაუკიშდი. ძალამაზე. წარწერაც გადაი. ეს ფოტოს ეს არ ეს პატარა ფოტო. ეს ვარტი მეყვა ეს არის мама არის სტუდენტი. ნაკარგი ბიჭი იყო. აი ეს დარჩა ეს. აი ეს ეს სახლი სადაც мама გაიზარდა. გურიაში. გურიაში. თავკნა. ეს დედა თავის მეგობრებთან ერთად არქიტექტის კურსელები. ეს ქვემო ძის თამარ ვახვახიშვილი, ძალიან ცნობილი არქიტექტორი, მოსკოვში მოღვაწეობდა, მერე გადავიდა. მართლა ლამაზეს. არა, გავხართ თქვენ დედა თქვენ. მამას კი. ამბობენ რომ მამას. იმიტომ ეს აი ეს დარჩა. ეს ცხოვრება დაღეში ეს ყოველშეფერ. აი ესე გადმოვცა მამიდან. მამიდა ჩემს ქონდა ეს ყველაფერი შენახული. ეს ყველაფერი სადაც мама ჩემზე წერია, რაც გადარჩა. ამას ინახავ.